განცხადებებს ბრიუსელიდან თბილისში აფასებენ მართველი გუნდისთვის გზავნილი ევროპის პოლიტიკური ცენტრიდან კიდევ ერთი აღიარება საერთაშორისო ასპარეზზე, რომ ქვეყანაში 2020 წელს არჩევნები თავისუფალ გარემოში ჩატარდა, სადაც დაცული იყო კონკურენტული და ფუნდამენტური უფლებები. პარლამენტში გაკეთებულ განცხადებებს უკვე ჩემი კოლეგა ნათია სონღულაშვილი გამოაცნობს. Opozitsiam ritorika shetsvala da sitqva gaqalbebas agar axseneben da ukve rigareshi archevnebistvis svadasva mizes asakheleben opozitsiis erti natselistvis ki 2020 tsilis saparlamento archevnebi tsarsulia da tsarsulze saubari agar surt amboben rom quratqeba unda gamakhuldes momavalze vadamdeli archevnebis motkhona opozitsiis mkhridan ეფუძნება იმას, რომ ქვეყანა არის იმ რეალობას, რომ ქვეყანა არის უმწვავეს პოლიტიკურ კრიზისში შესული, რაც დაადასტურა იმან, რომ ქართული ოცნების საკუთარი პრემიერ-მინისტრი გადადგა თანამდებობიდან არჩევნებიდან რამდენიმე თვეში. ნებისმიერ ევროპულ სახელმწიფოში არჩევნებიდან რამდენიმე თვეში პრემიერ-მინისტრის გადადგომა ნებისმიერ საპარლამენტო ევროპულ სახელმწიფოში გამოიწვევდა დღის წესრიგში ვადამდელი არჩევნების ჩატარების აუცილებლობის საკითხს. პირველ რიგში სამართლიანი არწერია ოდრის დასკვნაში, იქ წერია თავისუფალი არჩევნები და კონკურენტული. სამართლიანი ცოტა სხვა გაგება და ის, რომ ჩვენ გვინდა ბოიკოტის შეწყვეტა, ის, რომ ჩვენ გვინდა ნორმალურ ცხოვრებაში, კალაპოტში, პოლიტიკურ ცხოვრებაში გადასვლა და ყველა სხვა კრიზისის სწრაფად მოგვარება, ზუსტად ამიტომაც ძალიან კონსტრუქციულები ვართ. რამდენი ხანია ვიძახი, რომ ოპოზიცია სხვა არგუმენტით უნდა მოითხოვოს ვადამდელი არჩევნები, ვინაიდან ვერ ვამტკიცებთ, რომ არჩევნები გაყალბებულია თქო, მაგას ვამბობთ და ჩემთან რატომ არის პრეტენზია? არგუმენტით უნდა მოითხოვოს. იმ არგუმენტით, რომ არჩევნებამდე ხალხი თურმე სიცრუეში ცხოვრობდა. ჩვენ სამომჩელოს ხო არ ქონდა წარმოდგენა, რომ ზურა ჯაფარიძე წავიდოდა პარტიიდან? ქართული ოცნების სამომრჩეველს ხო არ ქონდა წარმოდგენა, რომ ბიძინა ივანიშვილი და გახარია წავიდოდა? ევროპული საქართველოს სამომრჩეველი რას ფიქრობდა, რომ საერთოდ დაიშლებოდა მათი პარტია? ჩვენ ვამბობდით იმას, რის სიმტკიცებულებიც ქონდა ერთი უბნის მასშტაბით იმ შემთხვევაში და იმ სიმტკიცებულების ფარგლებში ის აღქმა იყო შესაბამისი. მას შემდეგ გავიდა, რომ ბევრი რაღაცა სხვანაირად გამოჩნდა, ბევრი რაღაცა ისე არ აღმოჩნდა შეიძლება როგორც იყო, მაგრამ კიდე ერთხელ ვამბობ, ამაზე საუბარი დღეს და ამასთან დაბრუნება, ეს ნიშნავს კიდე ახლიდან ესკალაციის გაღრმავებას და ახლიდან იმ ტკინეული ჭრილობების გახსნას, რომელიც რაღაცნაირად ნელ-ნელა შუშდება და ამიტომ არ ვარ მომხრე, რომ ამ დისკუსიაში დაუბრუნდე. მართველი გუნდის შეფასებით, საერთაშორისო საზოგადოების შეფასებების შემდეგ ოპოზიცია ვეღარ საუბრობს გაყალბებაზე და კითხვის ნიშნები არჩევნებთან დაკავშირებით მოხსნილი არის. კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები ქვეყანაში ჩატარდა თავისუფალ და კონკურენტულ გარემოში. შეცდომა სიტყვა გაყალბებას აღარ ამბობენ, სწორია, სიტყვა გაყალბებას ვეღარ ამბობენ. იმიტომ რომ თელმა მსოფლიო ცივილიზებულმა სამყარომ დასავლეთმა თქვა არაერთხელ, სხვადასხვა ინსტიტუტებმა, სხვადასხვა ადამიანებმა, უმაღლესი რანგის თანამდებობის პირებმა დასავლეთიდან ხაზგასმით ვამბობ, რომ თავისუფალი, სამართლიანი, კონკურენტული და ასე შემდეგ და ის რაც ლეგიტიმურია მთელი მსოფლიოსათვის და დასავლეთისთვის, არალეგიტიმური დარჩა მხოლოდ ბოკერიასთვის და სააკაშვილისთვის და მე მგონი ამით ყველაფერია ნათქვა. ბარიერის ერთ მხარეს არის ჩვენი პარტნიორი ქვეყნების და საზოგადოების უდიდესი ნაწილის პოზიცია, ბარიერის მეორე მხარეს დარჩა ნაცმომძრაობა და ყველა ვინც ამ პოზიციაზე დარჩება მასთან ერთად რასაკვირველია სერიოზულ დარტყმას მიიღებს, როგორც აეხლა მოცემულ მომენტში, ასევე სამომავლო პოლიტიკურ ცხოვრებაში. ასე რომ აი ეს პროცესი მიმდინარეობს ახლა და ვნახოთ როგორ დამთავრდება. ყოველ შემთხვევაში მოლაპარაკების მაგიდასთან ვერანაირად ვეღარ მოიტანენ ულტიმატუმს. პრემიერ-მინისტრის ვიზიტთან დაკავშირებული გამოხმაურებები ცალსახად უთითებს იმას, რომ არჩევნების ლეგიტიმურობასთან დაკავშირებით ჩვენს ევროპელ და სტრატეგიულ პარტნიორებს კითხვის ნიშნები არ აქვთ. შესაბამისად, საკითხი, რომ არჩევნები ხომ არ გაყალბდა, არის ამოწურული, ვინაიდან ეუთო ოდირმა, რომელიც არის მაღალი რეპუტაციის მქონე საერთაშორისო ორგანიზაცია და რომელიც ეფუძნება ღირებულებებს, რომელიც აერთიანებს ევროპულ ქვეყნებს და ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებს, კითხვის ნიშანს არათუ არ სვამენ, არამედ ამბობენ, რომ არჩევნები იყო დემოკრატიული, კონკურენტული და თავისუფალი. შესაბამისად, ეს საკითხი ამოწურულია.
რაც შეეხება რეკომენდაციას, რომელიც უკავშირდება საარჩევნო რეფორმას, პარლამენტში მუშაობა უკვე დაწყებული არის. საზოგადოებისთვის, როგორც ცნობილი არის, საარჩევნო კოდექსის პროექტი უკვე ინიცირებული არის, ასევე დოკუმენტი გადაგზავნილი არის ეუთოში და საკომიტეტო განხილვები უახლოეს მომავალში დაიწყება.